Не, туда не надо. Вот сюда. Вот. Малая шустрая такая. Даже музыка есть. Даже дискотека будет, да? Соцхальюар. Георгий, что это у тебя? Покажи. Покажи. Что это? Гри. Гри. Вот это да. Сейчас будем жарить. Давай, пошли. Красавчик. Вот герой. В месяц поднялся на такую высоту. С ума можно сойти. За женщин пьем, за хозяек дома. Женщина это святое, ребята. Без них мы просто беда. Давай. Да, без них мы просто однополые. О чем ты говоришь? Придурки. Телепаты бегающие по всему миру, туда-сюда. Давайте, туда-сюда. Ребята, это святое. Да. Ну, за женщин, говорится. Да. Так лучше от мандилоса. А присутствующий жасу. Там закускали с вами, сервис. Раван пированец холм. Да, трес таши, да, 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 да,
მრავალ ფიროვანი ყოფილი ნაძულა ხამსათებზე მოსკელი არა მრავალ ფიროვანი ცხოვრება იცი რა ხდება რომ ვიცი მიტომა უაზელაც სახურო ყოველ დღე ჭურჭელი არ უნდა ურეს ხვარ არ უნდა ურეს ხვარ უნდა უნანავა უნდა დახვიდე და შენ თავისთვისაც გამონახო დრო აი ზუსტად მაგას პირველ ნაწილში არ გეთანხმები ახლა ეს მაგ ვინ გაგიკეთებს აბა ქმარი გააკეთებს ისიც უნდა გააკეთო მაგრამ ამასთან უნდა მოგეხმაროს თავისთავად მაგრამ ამასთან ერთად აი უნდა დაისვენო დათკნო სიცოცხლე ცხოვრებით ადგილით და ყველაფერით ყველაფერი უნდა ცოლი არ აღავს გვერდზე როგორ ჭუკჭუკობს და ჭამა ეს ამბავშია უფრო მეტად ვაძალებ კი არა და რაზე იყო ლაპარაკის კი არ გამიგონი ფენგლოცავ ჩემო კარგი ცხოვრება ქონოდეთო და მაშინ ჩინტუ იჯეკი და ჭურჭელი რეცა ყოველ დღე და სახლი გამედა ორი შაბათი შაბათი სამ შაბათი თი შაბათი და გლოცავ სადა გოგო ბეჟანი ბიჭი გახელე ხანდა ბეჟანი გახელე ხათ მისახელე ბეჟანი ბიჭი ესეთ მარჯვი არის ნედავი მაგნაერ კაცი ზენდა я буду вашей музыкальной коробкой